მუდამ ბატონი დიმიტრი ჩხეიძე გამარჯობა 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 როგორ ახარ კარგად გამოიყურებით ხალხს მადლობთ კარგად გამარჯობა ცოტა შევშინდი ახლა ეს თავში მეზოთერაპია იზენემსებს ვერ ვიტანდი მაგრამ ალბინემ შემაყვარა იმიტომ რომ ისე კარგად გელაპარაკებდა ისე გარჭობს რომ ვერ გძნობდა ალბათ თავშიც არ არის ხომ ტკინეული არაფერი არ არის ტკინეული ეს უბრალოდ შიშის ფაქტორი ყველა ფიქრობს რომ თავი ეს არის ყველაზე ტკინეული ადგილი ესეთ არ არის ეს პრეპარატი არის უბრალოდ როგორ პროფილაქტიკა აჰა ხო ცვენის საწინააღმდეგო თუ ეს არის ამბლისინი, когда лысый. А ну, окей, იწება უკვე გამელოტება, ნიშნებით უკვე გამელოტების. ეს это не к нам в клинику, это в клинику профессиональных по пересадке волос. Но Киркорова мы не обещаем. А ну Николас Гиган Киркоровс ვერ ვიშლა. А Киркоровსაც გასწრდა. Киркоровსაც ესე აქვს ხოთა შორის. Николаზის ფორმაზე, უბრალოდ იმას გრძელი აქვს, რომ მოვაშვებინოთ. Ну, убралот, ყველაფერი კარგად იქნება, то есть волосы перестанут выпадать. Ქალები ციკეთებენ, ქალბატონებინა. ქალბატონებს. მე მგონი, მე ძალიან მომიხდება. ეს იმიტომ რომ ხელით მამა. ეს არის ცუა. არა, არ მწუე, მაგრამ ხელით მამა გდა, ეტყობა ხშირად. უნდა რომ ხელი ქონდეს. იცი, უფრო გამიბევრდეს რა. მქონდა ხელი, მაგრამ ბევრი ადრე და ხშირად თქვა იქ რაღაც სულ უკლატკი კრას ადრე ვიღებავდი მე ფენი ეს იწובה და ალბათ ძალიან კაი იქნება აი ხა ძიმში გაგიკეთებია ეს პროცედურა მეტრო მამაკაცები ამბობ რომ ზულიან თავს უკვე გაგიკეთებია აბა გამჩერე და გამჩერე შევხედე და გავიცინე მე ხა ვატყობდები გაგაკეთებული ხო და ეხლა საუბრობდით მე და ალბინა რომ ეს პროცედურა გავიკეთე იმიტომ რომ მე უკვე დამეწყვე პროცესი მცვივათმები და ალბათ კარგი იქნება რომ მაინც ესე საწავიდა ეს ესთეტიკური მედიცინა რომ ყოველ ფრის შეჩერება შეგვიძლია ხო პრინციპში ნაოჭის ვადრახნით გაშეშება შეგვიძლია ამის ამოსება შეგვიძლია არა კი როგორ არის ეს უნდა იყოს ხო ცხოვრებაში აი ხა ეს წინა პროცედურა მე რო გავიკეთე კარდიო კარბოქს კარბოქს თერაპია როგორ გავიგე ეს არის ჩვენ მინდა თქვა უცებ რომ როდესაც ნიკოლოზი მოვიყვანე ტოტალ შარმში იქ შევიხედე დალი ხორავასთან მოვიკითხე მოკლედ იქ როგორ ვარ იცი ნანიკო როგორ სახში ესე ჯერ გამოვაღებ ხოლმე ეთკარებში მეორე კარებში მობზანდი დაბზანდი ჩაიყავა და დალიც მოვიკითხე ხორავა და იყო პაციენტი ქალბატონი რომელსაც ჩვენი ეთერის საშუალებით გაიგო კარბოქსი თერაპია 1000 ქალს მივეცი ტელეფონის ნომერი იმდენი ხალხი გაუშვი და მართლა ძალიან მიხარი არის გაკეთებული გაკე ეს მე ყველაფერი მინდა რომ გაკეთებული ქონდეს მე ვიცი რა საკირდება ეს ხელზე რა წინ გაიქცა არა არა მე ვიცი რა საკ შეიძლება რომ ვთქვა მივხვდი აბა შემომხედე გამიცინე ეხა ბოტოქსი ძალიან იოლი თემაა შუბზი გაგაბრაზდი ბოტოქსი ეს ისეთი ფილერიც გაკ არა არა აკარგა ეგო ალბინა ნუ გგონი შენი თავი მოეცად ეგო хорошая работа это та которую не заметишь აი მართალია მე რომელიც არ გწოთ იმენა მართლა პროფესიონალ დონეზე მე ფილერი მჭირდება სად Ну, да не лапаракот мере. Кай ხა დაუბრუნდეთ თავარ თემას, ალბინა ძიმა შენც მინდა კითხო ამბობ დროს არის საუბარი რომ კაცებთან დაიწყეს თავის მოვლა. Ну, ფჩხილებს იკეთებდნენ ადრე 1-2, ეხლა უკვე 10 კაცი, ეხლა წარბების ფოტოა დაიწყეს, ფილერები, ბოტოქსები. თქვენთან კლინიკაში ტოტალ შამში რა რაოდენობით არიან ქალები და კაცები? А, ратма ундат ქალები არის უფრო ბევრი. უფრო ბევრი, მაინც. Но ეს არის კარგი ტენდენცია, რომ არის ბევრი კაცები. А, ჩემი აზრით ეს არის როგორ კულტურა. ხო. ეს არის სტატუსი, კაცების სტატუსი, როგ მამაკაცები. Ну, это уже прошло вот век орангутангов, волосатых, всех машин. Как сакартвелоში? В Сакартвело я заметила, что очень много проблем, что много одиноких мужчин, разведенных мужчин. Правда? Которые женились потом на малу. А цепо, хедат рахтана рогу. Беври ერთ მარტო ხელა მამაკაცი ახალგაზრდებზე რომ ქორწინდებიანო და ჭირდებათო ჩვენი დახმარებაო ალბინა ამბობს. Нет, я не так говорю. Я говорю, что это должна быть культура. Ано ეს უნდა იყოს კულტურა, მეგობრებო, თავის მოვლა გადამეტებულად ეს შეიძლება ცუდია და თუ კი არის ეს ყველაფერი მართლა რაღაც ჩარჩოში მოკ ცეული მე ვთვლი რომ ეს მართლა კულტურაა და უნდა უბრალოდ ეს შეგეუნებოდი ჩემს მეგობარს სწორედ ამაზე ვსაუბრობდით რომ კაცებს დიდი პრეტენზიები აქვთ ქალებთან უნდათ რომ იყვნენ გამხდრებეს ქართულ ქალებს რა არისო ბევრი ამბობს რომ ცელულიტი აქვთო ისა აქვთო ეს აქვთო და აიო ვიღაც რუსებიო და თვითონ ამ დროს დიდი ღიპებით
თმებით, აგონებით, როგორც ნანიკო იტყოდა, აქვე თვალებთანაც ამაზო, ანუ აი არა, რა მომენტია, ის რა ხა ყველა არ არის, მე ყველა ქართული მამაკაცი არის. კი, მე ხო, მაგრამ დიდი პროცენტი, მოსახლეობის დიდი პროცენტი ესეთი არის. ხო, მაგრამ იმა ცხოვრების წესი აქვს ისეთი, რომ თქვა უფლებას აძლევს, რომ იყოს მოუწესრიგებელი ხა შენშენი პროფესიიდან გამომდინარე. მოდი, უთხარი მაყურებელ სად მუშაობ და სად გიწევს ტრიალი, რა შენ გინდა რა ფორმაში უნდა იყო. ხო, ლაიფ, ხო. ხო, მე ვარ ყოფილი ფეშენ ტივის წარმომადგენელი და ხა მუშაობ უკვე საკმაოდ 4 წელი არის ნიუ-იორკ ფეშენ ლაიფ ტივის წარმომადგენელი ვარ ევროპაში, აზიაში, ამიერკავკასიაში. ამ შენ უნდა გაიქცევა ამ მოულას და ასე შემდეგ, ნუ რა თქმა უნდა, მე ესეთ პროფესია მაქვს, რომ აუცილებლად უნდა გამოვიყურებოდე ისე, როგორც საჭირო არის და მიღებული არის. ანუ ალბინა ზრუნავს ამ ყველაფერზე, მუდმივად. ალბინა კი ნამდვილად და გიორგიც ესენი არიან ჩემი აღმოჩენა, ძალიან პროფესიონალები არიან. გიორგი წაბოცდა. გიორგის არ ვიცნობ. ვიცი, ვიცი, ეს ქირურგი. მე პლასტიკა გავიკეთე. ეგ რა ჩალები? კი, ხო და ეს საათი აქ არის. ანუ შემიძლია 4-5 დღე არ ვიძინო და არ გეჩნევა. მე არ მაქვს გაკეთებული ბუში, რომ გავიღვიძე, იმის მერე არ დამიძინია და რამე მეტყობა. უნიკალნესტ ეს ოპერაცია, это делается один раз и на всю жизнь. ერთხელ იკეთებ და მთელი ცხოვრება. აბსოლუტურად არ გეტყობა. Это называется хорошая работа. Да. არა, ნამდვილად ეს ნამდვილად პროფესიონალური ნამუშევარია. ეს ხო გავიდა. აი ესე ცოტა ხანია? ზედა და ყველა. ძალიან კარგად. ალბინა, რამდენ ხანში ქრება ეს შრამები ამ პროცედურებში? რა თქმა უნდა, მამაკაცებს არის უფრო დიდი ხანი რეაბილიტაციის პერიოდი, ყველა პერზე, ხო, я очень переживала за Диму, поэтому Диму мы попросили, обычно мы не оставляем на ночь после такой операции, но Диму я попросила остаться, это мужчина, у них совершенно мамы артовებს, მაგრამ ძიმას ხოვე გარჩესო, იმიტომ რომ მაინც მამაკაციაო და არ ვიცით როგორ გადაიტანოს. ეს რეაბილიტაციო პერიოდი, კალებისთვის ეს არის მინიმუმი 2 კვირა, ხო, მაქსიმუმი 1 თვე. კაი, ძალიან საერთოდ რო ხოვება. ფასი აინტერესებს მაყურებელს თმის ჩვენის მეზოთერაპიის, თუ შეიძლება და თუ ბუდობრივ ჩვენას შველისო. Значит, ერთი პროცედურა, არის 50 ლარი. ანუ ერთი ნიკოლოზმა რაც გაიკეთა, თქვენ ნახეთ, ის არის 50 ლარი და 4 უნდა გაიკეთო. არა, ლარი. არა, ხო, მაგრამ ასევე ნემსი, ანუ რამდენი ჩვენ გვიჭირდება. სხვადასხვა როცა არის პრობლემები, სხვადასხვა პროცედურა ალბინა. მინიმუმი 4. 4 6 მაქსიმუმი. ანუ თუ კითხავთ შევად მინიმუმ 4, მაქსიმუმ 6 პროცედურა, ნუ დაგიჟდებათ 50 ლარი თვითონ რამხელა ინტერვალით. მაყურებელი ძალიან დაინტერესდა ამით. ერთი კვირაში. კვირაში ერთხელ. ეს 4 კვირა თვითონ კვირის ინტერვალით. ტოტალ შარმი ხო? ანუ ჯობია დარეკოთ 2 18 18 14 და იქ უფრო კიდე კარგად დაგაკვალიერ, მე თვითონ ჩვენ ძალიან ცოტა დრო დაგჩვა ყო ერთმანეთთან ურთიერთობის. და ბოლოს კაცებმა უნდა მოუაროს თავი. Ну, რა თქმა უნდა, უნდა მოვარონ თავს, იმიტომ რომ ეხლა იცით რა არის, რომ არის პროფესიები სხვადასხვა და ყველა შეიძლება. ხო, მაგალითზე ამის თქმა შეიძლება ნამდვილად მე დავწმუნდი, ეხლა ძალიან მეტროსექსუალი. Ну, რა ვიცი, რამდენად ჩათვლით და ჩამთვლით მეტროსექსუალად, მაგრამ მე მიყვარს მოვლილი ადამიანები. ხალიც და კაცი. რა თქმა უნდა, ჰიგიენა და ზედმეტები რო ხდება, უკვე ზედმეტები არ მიყვარს ასე. საცოხაროა ძალიან ბევრი კითხვა, კიდე ვერ ვასწრებთ, მაგრამ თუ კი ტოტალ შამში გაგიჩნდათ კითხვა 2 18 18 14 და ალბინეს ოქროს ხელები მოგემსახურებათ. მიმართეთ მე მაგალითად არ მეშინი ალბინასი დროებით ნახვა დროებით